თუ სტალკერობა შენი ჰობია, ამ ვიდეოში გასწავლი თუ როგორ შეგიძლია ნახო Instagram-ის სთორი ისე, რომ ადრესატმა ის ვერ გაიგოს. როგორც ხედავს, მიდევს სთორები, აქ დავმალე, იმიტომ რომ ნუ არ შეიძლება TikTok-ზე ამის გამოჩენა. შემდეგ შევდივართ ამ საიტზე, რომელიც გამოიყურება აი ასე. ეს არის Insta Stories Viewer. შევდივართ, შემდეგ ვწერთ იმ ადამიანის usernames, რომლის stories ნახვაც გვინდა და ვაწვევით მარჯვნივ შუაში მოძებნის ღილაკს. მოძებნის ღილაკზე დაჭერის შემდეგ დაველოდებით რამოდენიმე წამი და ჩაიტვირთება სთორები. სთორების ჩატვირთვის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ისინი ვნახოთ და უფრო მეტიც, მარცხენა ზედა კუთხეში არსებული გადმოსაწერი ღილაკის დახმარებით შეგვიძლია რომ ეს სთორები გადმოვწეროთ და შევინახოთ ჩვენ smartphone-ში. ადრესატი ამის შესახებ ვერაფერს ვერ გაიგებს. გამოიყენეთ ეს ინფორმაცია კეთილგონივრულად და მთლად ნუ გადაიჩეხებით სტალკერობის სამყაროში. მსგავსი ვიდეოები თუ კიდევ გინდათ, დამიკომენტარეთ და გადავიღებთ. დროებით.